მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზეც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. გიყვართ, მაგრამ ვერაფრით ვერ ახერხებთ მისი გულის მოგებას. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას, თქვენს განწყობას და საერთოდ აი ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ტარო. თქვენთვის გაიშლება კლასიკური კარტი და ტარო წითელი და შავი ბრილიანტები. აბა ნახოთ, შევეკითხოთ კარტს, რომელიც ზოგჯერ უფრო ჯგვიანურ და უფრო ეშმაკურ ინფორმაციას ინახავს, ვიდრე ზოგადად ტარო. ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის კარტს. ესე იგი, გიყვართ, მაგრამ ვერაფრით ვერ ახერხებთ მისი გულის მოგებას. როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ნახოთ აბა, თქვენ თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. 1 2 3 აქ ხდება, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, პიროვნება, რომელიც ზურგი დგას თქვენზე და თან გაგვირდებათ. მას სიამოვნებას გვრის ის, რომ თქვენ გიყვართ ის. მას სიამოვნებას გვრის, რომ თქვენ ფიქრობთ მასზე. ეს ერთგვარი დესტრუქციული ძალაა თქვენს მიმართ მომართული, ერთგვარი მაგია და მაგიაში თქვენ გაიხვიეთ თქვენ და უნებურად. შეგიყვარდათ ეს პიროვნება და უბრალოდ აღმოჩნდით აი ამ მაგიური ზეგავლენის ქვეშ. სამიანი ხმლები, ხმლების სამიანი ამ ეტაპზე ჩანს ცალმხრივი სიყვარული. აბა ვნახოთ შემდეგ პიროვნება, რომელიც თქვენ გიყვართ. რა პიროვნებაა, ვინ არის, რა არის პიროვნება, რომელიც თქვენ გიყვართ? ამოტრიალებული გული. ეს არის შეუმდგარი პიროვნება. ეს არის ორგული პიროვნება. მას ეცით რა არის ცივი პიროვნება. მას არ შეუძლია მაინც და მაინც სიყვარული. არ შეუძლია მაინც და მაინც სიყვარული. მისთვის სხვა რამე აიცით უფრო მთავარი დღეს ეხლა. აბა ვნახოთ, რა არის მისთვის მთავარი. რა არის მისთვის მთავარი? აქ ჩანს ხმლების ქალბატონი. აი ეს ქალი კლიმატს ვლის მის ცხოვრებაში და ეს ქალი მნიშვნელოვან ადგილს იკავებს მის ცხოვრებაში. ეს არის ქალბატონი, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია. ზოგადად, როგორც ვიცი, მე ამ არკანის ინფორმაცია აღწერა ესეთია. ამ პიროვნებას, ამ ქალბატონს თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია და ცხვირს ყოფს სხვის პირად საკითხებში. ეს არის უფრო ქვრივი უიღბლო ქალბატონი, ცხოვრებაში უიღბლო, ცხოვრება დანგრეული ქალბატონი და დაბოროტებული ქალბატონი, ნერვიული. ნახოთ აბა როგორ მოქმედებს ეს ქალბატონი ამ თქვენ შეყვარებულზე. მინდა გითხრათ, რომ შუაში დგას ეს ქალბატონი თქვენსა და მას შორის. აი ეს ქალბატონი, აი ეს ქალბატონი შუაში დგას. აბა ვნახოთ, ეს ქალბატონი თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი. თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი. ეს არის ორიანის თასები. პირადად თქვენთან კარგად არის. კარგად არის თქვენს მიმართ განწყობილი ეს პიროვნება, ეს ქალბატონი. და აბა ვნახოთ, ესე იგი, რა
და აი ამ პიროვნების მიმართ, ვინც თქვენ გიყვართ, ამის მიმართ როგორ არის განწყობილი? ამის მიმართ აქ ამოვიდა ექვსიანის თასები. ექვსიანის თასები, ეს არის შვილია? შეიძლება შვილი იყოს ამ ქალბატონის, აი ეს თქვენი შეყვარებული. შვილია, ესე ჩანს აქ. ვნახოთ. ამ ქალბატონის ინტერესი მაინტერესებს. უბრალოდ სურვილი. რამდენად აქვს სურვილი? და საერთოდ თუ მოსწონს აი ეს თქვენი, თუ იცის საერთოდ არც კი ვიცი, თუ იცის რომ თქვენ მისი შვილი გიყვართ. მოდით აი ესე შევეკითხოთ. Ну, ინფორმაცია არის ცოტა სპეციფიკური. Да შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს და შეიძლება ვიღაცაზე არა. Ესე იგი, ვნახოთ. თქვენი ეს ურთიერთობა რამდენად ახარებს ამ ქალბატონს? თქვენი ეს ურთიერთობა რამდენად ახარებს ამ ქალბატონს? ცოტა რიყოს ნერვები ეშლება, რაზე იცით? რომ თავისი შვილი ამ ურთიერთობას არ უდგება სერიოზულად. აი ნახეთ. სიცრუეში ამოდის ეს მამაკაცი, მისი შვილი არ არის დაოჯახებისთვის დღეს, არ არის მონდომებული, ასე ვთქვათ, დაოჯახებისთვის და აი სწორედ ეს ანერვიულებს ამ ქალბატონს. მოკლედ თქვენსა და ამ პიროვნებას შორის დგას ქალბატონი. მე არ ვიცი, ეს ქალბატონი უშლის ხელს ამ მამაკაცს რომ ოჯახ დაოჯახდეს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამას კარტი. თუ არის ასეთი რამე, ეს ქალბატონი უშლის ამ მამაკაცს ხელს რომ დაოჯახდეს? აქ ამოდის ოთხიანი სყვავები. სავარაუდოდ კი უშლის ხელს. და ეს არის პრობლემური საკითხი. აქ ჩანს ამ ქალბატონის ავადმყოფობა, აი ნახეთ ოთხიანი ხმლები. აქ ჩანს ამ ქალბატონის ემოციური მდგომარეობა და ჯანმრთელობის ძიმე მდგომარეობა. ესე იგი, სიტუაციაში გამოჩნდა ძალიან ისეთი ფარული წყალქვეშა დინებები, თქვენსა და ამ პიროვნებას შორის დგას ქალბატონი, რომელიც ჯანმრთელობა შერყეულია, ასე ვთქვათ, ეს პიროვნება, ეს ქალბატონი. და თან უნდა ეს ურთიერთობა, მაგრამ თან წინს რომ მისი შვილი არ არის სერიოზულად აი თქვენს მიმართ მოწადინებული რომ დაოჯახდეს თქვენზე. აი წინს ამ ქალბატონს ნამდვილად. მოდით აბა ეს რაც ამოვიდა აი ამ კარტში. ეხლა მოდით შევეკითხოთ აი ამას. წითელ და შავ ბრილიანტებს შევეკითხოთ. რა სიტყვის აბა ვნახოთ. განსხვავებულს ან იგივეს აბა ვნახოთ. ეს აღჩეხო. ანუ საუბრობთ ესე იგი ურთიერთობაზე. როცა გიყვართ პიროვნება, მაგრამ ვერაფერთ ვერ ახერხებთ მისი გულის მოგებას, იმიტომ რომ ამ პიროვნების გონება სხვაგან არის, სხვა რამით არის დაკავებული. ან შეიძლება რაღაცა პრობლემა აქვს, ოჯახური პრობლემა. და ამოვიდა ოჯახური პრობლემა. მშობელი ყავს ძიმეთ ავად. აბა ვნახოთ როგორ ხედავს, როგორ ხედავს აბა წითელი და შავი ბრილიანტები თქვენს ურთიერთობას. წითელი და შავი ბრილიანტები როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? აქ ჩანს ამბიციური პიროვნება, ნახეთ. ათიანი კვერთხები. ძალიან ისეთი ამბიციური, რომ მე ვარ რაც ვარ, მე ვარ ყველაზე კარგი. ათიანის კვერთხები, ნახეთ. როგორი პატივმოყვარეა ეს ადამიანი. შეუძლია თავის საძმაკაცოში და საერთოდ ზოგადად საზოგადოებაში თავი გამოიჩინოს რაღაცა თავისი ისეთი ორატორობი, თავის გამოჩენით, მაგრამ სინამდვილეში აბა ვნახოთ რა არის. სინამდვილეში რა არის ეს პიროვნება, აბა ვნახოთ. სინამდვილეში ცხრიანის თასები ამოვიდა, პიროვნება რომელიც ქალს თუ შემოუშვებს თავის ცხოვრებაში, ხო, იმ ქალით უნდა გაერთოს.
ისე საცოლედ არ უნდა ქალი. უნდა გასართობად. ფლირტი, ინტიმი, რომანი, ну აი ასეთი რაღაცა. რომანი როგორი იცით, ისეთი როგორიც თვითონ აწყობს. და აი ამ რომაიდან მიიღება რაღაცა სიამოვნების. რაღაცა დროით იქნება ამ ქალბატონთან და შემდეგ გაუშვებს. აი რაღაც ესეთი ტიპია. ეს მამაკაცი, ვინც თქვენ მოგწონთ, ვინც თქვენ გიყვართ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა და მე არ ვამბობ, რომ ყველაზე რეზონირდება. არის სპეციფიკური ინფორმაცია, მოდი სპეციფიკური ინფორმაცია და როგორც Wi-Fi დაიჭერს ხოლმე რომელიმე კონკრეტულ მობილურს, ან კონკრეტულ რაღაცა მოწყობილობას, აი ისე დაიჭირა ახლა აი ამ გაშლამ კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია და შეიძლება ის ადამიანი თქვენ იყოთ, ვინც მისმენს. შემდეგ ვნახოთ აბა ეს ადამიანი თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი. თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი. ზემოდან ყურება ხასიათებს. ეს არის ადამიანი ცქრიალა. ცქრიალა როგორ გითხრათ, ხალისიანი, რაღაცა მხიარული, უფრო აქტიური, მხიარული იმდენად არა, უფრო აქტიური, მოძრავი. რაღაცა ისეთი, შეიძლება მსახიობურიც, თუ დაშჭირდება მსახიობურიც იქნება. მსახიობობასაც დაიწყებს. Ну, ერთგვარი პოლიტიკოსია, ერთგვარი პოლიტიკოსი რაღაცა ურთიერთობებთან მიმართებაში, როგორც უნდა, როგორც აწყობს, აი ისე მოიქცევა ადამიანს. თუ ესე სჭირდება, ესე მოიქცევა, თუ ისე სჭირდება, ისე მოიქცევა. საუბარია თქვენს შეყვარებულზე. შემდეგ რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენს გრძნობაზე? იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ამ ეს პიროვნება ვერ გრძნობდეს. თქვენს გრძნობებს მის მიმართ. აბა ნახოთ რას ფიქრობს. ნახეთ აქ ჩანს 10-იანის თასები. დაოჯახება, სხვათაშორის დაოჯახება, რაღაცა მომენტში შეიძლება ფიქრობდეს კიდევაც თქვენზე დაოჯახებას. იმიტომ რომ ერთხელ მაინც ხოლმე დაოჯახდეს ეს პიროვნება, ხო? აი ასეთნაირად ფიქრობს, რომ თუ ის ერთხელ დაოჯახდება, შეიძლება თქვენ იყოთ. მოდით ნახოთ აბა თქვენ მის ცხოვრებაში. აბა ნახოთ თქვენ მის ცხოვრებაში. თქვენ მის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი გიჭირავთ. მე არ ვიცი ხა თქვენ როგორი ფინანსური მდგომარეობა გაქვთ, როგორი მატერიალური მდგომარეობა გაქვთ, მაგრამ აქ ჩანს ფინანსური სისავსე, მატერიალური კეთილდღეობა. თქვენ მის ცხოვრებაში, ანუ რითი თქვა მინდა, შეიძლება ინტერესიც იყოს თქვენს მიმართ, როგორც აი ფინანსური დაინტერესება ჰქონდეს. ეს მით ფინანსური დაინტერესება, მაგრამ ეს პიროვნება ამ ფინანსურ დაინტერესებასთან ერთად, ხო? უნდა მოსწონდეთ კიდევაც და მოსწონხართ კიდევაც. ამ პიროვნებას ისე არ შეუძლია ქალთან ურთიერთობა, თუ არ მოსწონს. რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა ფინანსური დაინტერესება იყოს. აბა ვნახოთ, ხიბლი, რომელიც გააჩნია მას თქვენს, უпросторот როგორ ვთქვა, მოხიბლული თუა, როგორ ხედავს აი ამ მოხიბლას, აი ამ კაცის მხრიდან თქვენს მიმართ. აბა ნახოთ, მოხიბლული. ნახეთ ეს პიროვნება. თქვენ წარმოიდგინეთ, საუბარი აქვს ამ პიროვნებას, აბა ვისთან ნახოთ აბა. ეს არის ორიანი, ორი მონეტები. სხვათაშორის ხანგრძლივი ურთიერთობა გახასიათებთ თქვენ ამ ჩანს ამ პიროვნებასთან, ხანგრძლივი ურთიერთობა. ეს პიროვნება თქვენ დიდი ხანია გიცნობთ. აქ ჩანს საუბრები, 7-იანის კვერთხები ჩანს. მინდა გითხრათ, რომ პიროვნებას რაღაცა პრობლემები აქვს, საქმიანი რაღაცა ფინანსური პრობლემები. შეიძლება აი ამის გამოც მას უბრალოდ ხალისი აქვს დაკარგული, რომ თავის პირად საკითხებზე გამახვილოს ყურადღება ამ ეტაპზე. ვნახოთ აბა პერსპექტივა ვნახოთ ამ ურთიერთობის, აი რო იტყვიან გულის მოგება, აბა ვნახოთ როგორ ჩანს ამ პიროვნების გულის მოგება თქვენს მიერ. ჯერმე ვნახავ კარგით, აი ნახეთ, აი ესეთია. შემიძლია თავისუფლად გაჩვენოთ, თქვენ მოახერხებთ ამ პიროვნების გულის მოგებას. აი შეხედეთ, მოახერხებთ. აქ ჩანს თქვენი ერთად ყოფნა, თქვენი შეხვედრა, დამთბარი ურთიერთობა. დამთბარი ის თქვენს გვერდით არის. ძალიან გამეხარდა. აქ ჩანს საუბარი,
აქ ჩანს მხიარულება, სასიამო მოსაუბარი, გაგება და ჰარმონია. თქვენ წარმოიდგინეთ. თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ შეძლებთ ამ პიროვნების გულის მოგებას. აი ესეთ ინფორმაცია ამოვიდა აი ამ ტაროდან, რომელიც შეყვარებულებისთვის არის შექმნილი სპეციალურად. წითელი და შავი ბრილიანტები. მშვენიერი ინფორმაცია. მშვენიერი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ამ დასკრინეთ ეს, დასკრინეთ, დასკრინეთ და შეინახეთ. ვინც ფიქრობს, რომ გიყვართ, მაგრამ ვერაფრით ვერ ეგებთ მის გულს და ამ დროს იცით რა არის, რა ხდება? ეს ადამიანი თქვენ გაგვირდებათ, უკვე ნაწილობრივ მოგებულიც გაქვთ მისი გული, გაგვირდებათ, უბრალოდ არ ჩქარობს. არ უნდა რომ შეცდომა დაუშვას, გაგვირდებათ. დასკრინეთ ეს კარტი, ეს არკანი და შეინახეთ. და როცა დახედათ, გაიხსენეთ ხოლმე, რა საკითხთან დაკავშირებით მოხდა გაშლა. და ტაროს ინფორმაცია. ეს არის თქვენი ინფორმაცია. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. დალაიქეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება სამყაროს მიმართ, ტაროს მიმართ, თუნდაც ჩემს მიმართ. და ტაროს სამყაროს, ტაროს არხის წარმატება გამითარებისთვის ეს მადლიერება აუცილებელია, მინდა გითხრათ. ტაროსთვის, ჩემთვის, თქვენთვის არის მადლიერება აუცილებელი და ტაროს სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც ჩამოთვლილია აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერი. შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე მუშაობს ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ასეთნაირად დაგემშვიდობებით დროებით. გიზურებთ კეთილ ბედნიერ დღეებს და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.